İdeal oraya geliyor. İdeal oraya geliyor. Ne demiş ki sana kız. Umar Kada o işte lideri, asistan da bizim lideri. Şansı ve motivden meşhide dörlü de aydanmış. Şimdi bombardı ve bazı patta burada bir anarda burlu yapsa ama uygun ediyor bunda daha sus. Leo Messi. Nakıl tablam. Paul Lopez yarı. Burada Rebic. Daka Leon da Ertic Noli. İdeo Ertic'e devri Argentin'e Lizgan. İm kutkaşı da atı. Sadece Paul'u idgam. Agram Arkonya ama Saran Ermiş Sonoba Sadik. O Paul golü Mayınç Gavida. Barcelona da atı inavurda. 35'de golü. Zanonsi midgamı güvüydü ama Agram Pakti yarı. Aseti cari mebi Messi's. Zalyan Beuri Gavuz. Bolot Lepşin. Nara Peri. Koyen bir rol. Çüdmeti tutuz gelme ola başı. Agram Migo Barcelona'nın şansıyla. Ama bunun için tam da çok Leo Messi. Olmaz çekmek. İde vörtü şey devride. Daha tina ura tavisi gündü. Nakit bir de vörtü gel. Pavuş es tomaz el. Atma onda şey izle bu. Aparak ima gram. Dartma iko. Skin vale. Gidgam. Demi khani. Bunca oba da iç. O kadar. Adı mayın sürmüş. Daha bu slopesi ino avic. Avic. Gamo geparatu var. Am golis. Tavari ratma onda goli ya vakda. Mayam rakursis. Am kapşıcı gamo çıda. Ay. Mandis. Sparamese el de. Gatsola. İsraç gamo uvida. Საინტერესო მის გარდა თქვა მე არ გამოვრიცხავრომ დიეგო ლოპესის კურთხეში გაუშვა საერთოდ კურთი ნახოთ ბევრი არჩევანი აქვს მესი და არა ტექნიკურა და გაიტანა ლეო მესი მორიგი ჯარიმა ოდ გაატალინა ესპანიოლის მწველს თავის კარში ვიქტორ სანჩესი ეს უიღბლო მეორე ჯერზე მაინც აიღო საკუთარი გუნდი მეორე ჯერზე არ გაჩერდა გაატანინეს თავის კარში ლეო მესი შეეწერება ეს გოლი Mainz, Morgi sastavuli gzeldeba moklet, kaimkhara sauketeso damrtmeli statusi, jari midan mesim da mousminot tribun. Eh, nekutis. Atkma unda, es albat ert-ert qvalze tsnobili. Zalyan rbili dartmuli, es goli chaytleba Messi simitom rom akroms ar qopili iqo Viktor Sanchez, es goli gavidoda. შესაბამისად ძალიან დამსახურებული ისიც ოსტატურად აიღო საკუთარი გუნდის კარიერა რბილი კი ამალა ძალიან რბილად თავი შეუშვირა და დატოვა განსვიფრებული დიეგო ლოპესი და ბუსკეტსის ცდილობდა თავი თამაშს ეს არის ამ ეპიზოდში ძალიან საინტერესო იშვიათად ნახავთ ასეთ რამეს თან ამ დისტანციიდან დათმო ჯარიმას ჯარიმის შემდეგ ბარსა მაინც გაიტანა მოკლედ ვერა თამაშიდან სიმართლე მოითხოვს აღინიშნოს თუმცა როცა ლეო მესი ხავს აღარ ერთ-ერთი ბოლო ერთ-ერთი არა ბოლო შანსია ბარსელონას თუ გაიტანა მერე დრო დარჩება იმის რომ გაათანაბროს ანგარიში უნდა გაიტანოს მესი მამისთვის და არტა და გაიტანა გაიტანა 4-3 ესეც დეჟავუ იმავე კუთხეში შეაგდო გოლი ისევ გაიტანა ჯარიმიდან მესიმ ისევ მერამდენე მე7-ია თუ არ ვწდები ამ სეზონში უკვე ჯარიმიდან გატანილი გოლი დამატებული დრო რჩება ბარსელონას რომ არ წააგოს ეს შეხვედრა საოცარი დარტყმა გამოვიდა უბრალოდ კუთხეში არ შევარდა გამომდინარე იქიდან რომ ძელს მოხვდა ჯერ და მერე გავიდა კარში რო ამბობენ პენალტები უთურყამს ჯარიმებსო მესი პენალტებზე უკეთესად უთხამს ეხლა მართლა ეგრეა უკვე ჯარიმა უკვე მეტია გატანილი ვიდრე პენალტი